Ფოთში ქალაქის ერთ-ერთი ყველაზე დიდი შენობა ინგრევა მრავალდარგოვანი კოლეჯის ყოფილ შენობაში ბოლოზარი 2008 წელს დაირეკა, რის შემდეგაც ის უფუნქციო დარჩა და განადგურდა. ფოთის მერიის მიერ შენობის რეაბილიტაციისთვის გამართული ტენდერი ერთხელ უკვე ჩაიშალა. გასული წლის მარტში ავარიული შენობის თვითნებურ დემონტაჟს ერთი ადამიანის სიცოცხლე შეეწირა. რა ეჭვები აქვს კოლეჯის ყოფილ დირექტორს და რას ამბობენ ადგილობრივ ხელისუფლებაში, დეტალები ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. ფოთის მრავალდარგოვანი კოლეჯი განათლების რეფორმის ფარგლებში 2008 წელს დაიხურა. ამის შემდეგ შენობის განადგურების პროცესი დაიწყო. კოლეჯის ყოფილი დირექტორი 4 წლის წინანდელ მოვლენებს იხსენებს. მაშინ ცხადი იყო, რომ ბატონ ლანო საღინაძეს ჰქონდა თავისი სასწავლებელი, კომერციული სასწავლებელი, თუმცა ეხლა მას ამბლად არ აქვს. ალბათ ცდილობდა ის მის შენარჩუნებას, მაგრამ მან ეს ვერ მოახერხა და ფაქტიურად აი ამ სურვილს შეეწირა ფოთის მრავალდარგოვანი კოლეჯი. ფოთის საკრებულოს ინფრასტრუქტურის კომისიის თავმჯდომარე გოჩა დოლბაია ამბობს, რომ ქალაქმა ამიერკავკასიაში ერთ-ერთი საუკეთესო საგანმანათლებლო კერა დაკარგა. ამ შენობას ვის ნახავს, მიხვდება, რომ რაც არის ხელისუფლება თავისი ხალხისათვის, უბრალოდ აისახება ამ შენობის დღევანდელ ყოფაზე. 2006 წელს ჩატარებული ინვენტარიზაციის საფუძველზე მრავალდარგოვანი კოლეჯის შენობა კულტურული მემკვიდრეობის ნუსხაში მოხვდა. დღეს კი ნანგრევებად ქცეული ნაგებობა დისკომფორტს უქმნის მიმდებარე ქუჩების მოსახლეობას. გასულ წელს კედლის ჩამოგრევას 50 წლის მამაკაცი ემსხვერპლა. აქ ბავშვები დარბიან და საშიშია, რომ მსხვერპლია ერთი იყო და კიდე მეორე რო არიყოს და ამიტომ ყველა შეშინებული ვართ აქ ცხოვრები ხალხი. შენობა განათლების სამინისტროს ბალანსიდან ქალაქის მუნიციპალიტეტს 2009 წელს გადაეცა. შენობაში თვითმმართველობის ორგანოები უნდა განთავსებულიყო, თუმცა ირკვევა, რომ რეაბილიტაცია მიმდინარე წელსაც არ იგეგმება. გეგმება ფოთში ზოგადად 14 ახალი პროექტი და ამ 14-დან ერთ-ერთი პროექტი არის თვითმმართველობის ადმინისტრაციული შენობის პროექტი. და ზუსტად ამ ეზოში, ამ ტერიტორიაზე დაიდგმება პერსპექტივაში მინის ძალიან ლამაზი ნაგებობა, რომელიც იქნება თვითმმართველი ქალაქ ფოთის თვითმმართველობის ადმინისტრაციული შენობა. ზაბედი ეწევა ისტორიულ შენობას უცნობია. ქალაქის მესვეურებს ამაზე პასუხი ჯერჯერობით არ გააჩნიათ.